უკვე მეოთხე წელია რაც პოზიტივი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს ყოველდღიურად აშუქებს. მოვლენებს, რომლებიც გავლენას ახდენენ ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ამინცსა და თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაზე. ჩვენ გიყვებით ოპერატიულად, კონკრეტული მოვლენებისა და ფაქტების გაანალიზებით, ზუსტად ისე, როგორც ჩვენს სოფხედელობას შეესაბამება. დაიპარასკევს, ყოველი სამუშაო კვირის ბოლოს ჩვენ კიდევ ერთხელ გუნდა მოვიხმოთ ტელეეკრანებთან რათა. Ახალი და მასშტაბური ток-შოუს ფორმატში მოწვეულ სტუმრებთან და ექსპერტებთან ერთად განვიხილოთ კვირის მთავარი მოვლენები. გავაანალიზოთ და ერთად ვცადოთ იმის განჭერდა თუ როგორი იქნება ჩვენი ქვეყანა მომავალში. კვირის პოსტი ყოველ პარასკევს 20:00-სა და 20:00-ზე პოსტივის ეთერში.